გამختარ ხარ თაღლითობის მსხვერპლი პლიუს ქულების გადაცვლისას? მე გასწავლი როგორ უნდა გააკეთო ეს სრულიად უსაფრთხოდ რამოდენიმე წამში. პლიუს ქულები ჯის მეშვეობით გადავცვლი ახლა პლიუს ქულებს ლარში სტანდარტულზე მაღალი კურსით თუ როგორ ახლავე გაჩვენებთ. ვაკოპირებთ უბრალოდ ხელის დაჭერით პირად ნომერს, გადავდივართ საქართველოს ბანკის აპლიკაციაში, შევდივართ პლიუს ქულებში, შემდეგ გადარიცხვა, აქ უნდა ჩავაკოპიროთ პირადი ნომერი, ინიციალები უნდა დაიწეროს KT და შეგვყავს სტანდარტულად იმდენი პლიუს ქულა, რამდენის გადაცვლაც თქვენ გსურთ. კომენტარს მნიშვნელობა არ აქვს და ვრიცხავთ. დაველოდოთ რამოდენიმე წამი. თანხაც დაჯდა, დაახლოებით 40 წამი დაჭირდა და ავივარაუდოთ ერთ წუთამდე. სულ ესაა, აბა დროებით და წარმატებებს გისურვებთ.